კამპანია ეშენ გეხება მაესტროს თეფშების დაყადაღებას დამოუკიდებელ მედიაზე ხელისუფლების მხრიდან მორიგ ზეწოლად აფასებს. კამპანიის მონაწილე პირების მიერ დღეს გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ სტუდია მაესტრო არანაირად არ უკავშირდება არცერთ პოლიტიკურ სუბიექტს და გაუგებარია, რატომ მოხდა ტვირთის საბაჟოზე დაყადაღება. ტელეკომპანიის ხელმძღვანელებისა და მფლობელის განცხადებიდან ირკვევა, აღნიშნული ანტენების შესყიდვა მოხდა ტელეკომპანიის ერთ-ერთი მფლობელის მაკაასათიანის მიერ, რომელსაც არ გააჩნია განცხადებული საარჩევნო მიზნები და სახელმწიფო აუდიტის სამსახურს არ უცნია რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან დაკავშირებულ პირად, ნათქვამია ეშენ გეხებას მიერ გავრცელებულ განცხადებაში. მაესტროს კუთვნილი სატელიტური ანტენების დაყადაღებით დაერღვა საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი ნორმები. ხელი ეშლება დამოუკიდებელი ტელეკომპანიის განვითარებას, რაც სახელმწიფო მხრიდან მედია ბიზნესში უხეს შარევას წარმოადგენს. აღნიშნული ქმედებით ხელისუფლება ახერხებს პლურალისტული მედიას, აფერხებს პლურალისტული მედია სივრცის შექმნას, რაც მნიშვნელოვნად აუარესებს საარჩევნო გარემოს და ქმნის არათანაბარ კონკურენტულ პირობებს. ასეთი ტიპის შემთხვევები თუ გაგრძელდება და ზოგადად ესეც უკვე განგებო იქნება, ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი დაისმება იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად სამართლიანი საარჩევნო გარემო არის ქვეყანაში და ზოგადად ხელისუფლების სურვილი არის თუ არა საერთოდ, რომ განვითარდეს დამოუკიდებელი მედია საქართველოში.